ბიუჯეტის საბავშვო ბაღებისა გვაქვს 2 114 800. აქედან დახარჯული გვაქვს ჯერჯერობით 600 629 000. წლის ბოლომდე სულ გვჭირდება 1 550 000, აი ამ ეტაპზე რით იცავათ, რომ რა საბავშვო ბაღებიძა გვაქვს გახსნილი და რო გაიხსნა, ანუ ეკონომია გვჭირდება 500 000, ის ბაღებიც რო გაიხსნას. აი ის ექვსი ბაღიც რო გაიხსნას, მაინც გრჩება ეკონომია 500 000 და ამ ეკონომიით ეხლა გაერთიანებაში გამოვიყენებთ მაგას, ზუსტად ხარჯს სხვა ჯერ არ გაგვითვლია რა ეკონომიის ხარჯზე. იქ კიდე გაერთიანებას რო გავაკეთებთ, კიდე საბავშვო ბაღების ბუღალტრების გამომთავისუფლდება და სულ რაღაც 13 000 ლარი თავისუფლდება ბუღალტრებისგან და იმ აი ექვსში ხო იქნება საბავშვო ბაღის დირექტორი, მნე, ბუღალტერი, შესყიდვების სამსახური. და რა დაგვრჩება კიდე ეკონომია, ისინი რომ ვიყიდოთ საბავშვო ბაღებისთვის, რა ქვია. ინვენტარი. ინვენტარზე დანაცვლა გვაქვს საკმაოდ. ფული არ მყოფებს ფაქტიურად რა. ეხლა ორი საბავშვო ბაღის ინვენტარისთვის დამჭირდა 50 000 ლარი. ისიც იცით როგორ, აი ბევრი ფული უნდა რა. და იმაზე ვარიანის მეურნეობაზე ვარიანის მეურნეობა მზის სიებში, კი. ვარიანის მეურნეობის საბავშვო ბაღზე პროექტი გვაქვს ნაყიდი, რაც იქაურობა გული წამივიდა რომ დავინახე რა, რაც და ინვენტარს სოფლის პროგრამით ყიდულობენ. ხო და ჯერ ჩვენ გავარემონტებთ და მერე ინვენტარს რავი, თუ თქვენ მიხედავთ წელს ხო კარგია, თუ არა მერე მომავალ წელს რა. არა, სოფლის პროგრამით ყიდულობენ. კი ბატონო, კი ბატონო. ვარიანის საბავშვო ბაღში მოხრეშვა ვეშველა. იმას იზავს, რა ქვია, მოხრეშავენ დაწყებულია იქ სამუშაოები. სკვერი ბატონო, ჩემი ხელმოწერით 51 000 ლარი დასჭირდა თქვენ საბავშვო ბაღ, ისა, თქვენ სკვერს რა. ბატონო საბავშვო ბაღის მოხრეშვა შეიძლება. საბავშვო ბაღის წინა რა. წინ ტერიტორია ინვენტარი. წინა ტერიტორია შეიძლება. მისასვლელი გზა. შიგნით მოხვები და არ მოხრეშებს არ შეიძლება. ხრეშ. აი ეგ არ ვიცი ახლა როგორ რა მასალა არ ვიცი. სავარაუდოდ მე ის ვიცი რომ შეძლებელია, მაგრამ ხო, მე ის ვიცი რომ ის კატასტროფა არ იქნება, რა ძლივს მივედი. ძლივს შევედი საბავშვო ბაღში. სხვა კიდე რა, ხო, ვარიანის სკვერი. რა რო გითხრათ რომ გინდათ აღფრთოვანდები მეთქი, მაგრამ რა მე მეთქი ის არა, ნუ ემაჯდობია და სტუმარი რომ მოვა. კი, არა, ეგრე კი, არა, სკვერი რამაზი გაკეთდა არის, მაგრამ არა, ხო. დაიწყება. სულ 45 000 მქონდა სკვერებში გამოყოფილი და მარტო ვარიანს დასჭირდა 51 000. ხო და ეხლა ცვლილება ჩამოგვაქვს ბიუჯეტში. ეხლა ვარიანტში 100 000 ვიცი და მაინც მინდიან. მინდიან. კი, არა სამარცხვინო სიტუაციაა იცი როგორ ძალიან, არის, ესე აი მუზეუმი ხო აქ არის სკვერი არის აქ ძალიან ცუდ სიტუაციაშია და იქ სტუმარიც რო არ მოვიდეს, ხო, არა, არა, მუზეუმის მიმდებარე ტერიტორია და ჯერ მაინც უნდა გაკეთდეს და მერე სტუმარი მოდის, საიდანაც ჩამოდიან და უნდა რომელ სკვერზე როგორ? შუაში რო არის? შუაში რო რაღაცა გააკეთეს. კი. კი. ხო, ეგ კი. კარგი საქმე იქნება. თავისუფალი ნაშთი გამრჩა სულ 10 000, სულ რაღაც მეტი უნდა გავს ვერ დაინახო ქუჩები ტროტუარზე დაინახო. ეგეც იმისთვის რომ ზოგან 1000 ლარი ზოგან 2000, 3000 ესე რა, ანუ ეგრე გამოვიყენოთ. 10 000 ლარი ღა დარჩა თავისუფალი ნაშთი, რომ იცოდეთ. ის წვრილ-წვრილად რომ გამოვიყენოთ. ბატონო? კარგია 10 000 რომ უნდა დავიხარჯოთ. ხო, ეგ სხვა, ეგ ინფრასტრუქტურისთვის მიცემული მაქვს მე თავის თანხა წლის დასაწყისშივე, რითიც უნდა გაკეთდეს ეგ რაღაცეები ეგ მაგ თანხასთან არასდროს შეხებაში არ არის. ის თავიდანვე მოჭრით მიეცა ინფრასტრუქტურას თანხა, რაც მერე უნდა ხო, იმედია ეს ყველაფერი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის იქნება ის 10 000-ები გამოყენებული, თორე თუ ცეკვა-თამაში დაგვჭირდა ფული მაგაში ნაკლებად არ მაქვს. მაშინ ინფრასტრუქტურას უნდა გამოვართვა იმ წილიდან. ვინც გვეცეკვა გვეთამაშება კაცო ის 10 000 ჩამოტეხილი ხო ხო თქვენი მოხრეშვა. კარგით. მოიხრეშება და თქვენი ხმას ვეღარ გავიგებ იმედია. მე ყველაფერზე მართლა ჩემპიონი შეგაწუხებ. გაშლეს, გაშლესო და მზათა ვართ უკვე, აი გაშლა. ხო, ეგ სანამდე მეორეთი წვიმები არ ატყდება შემოდგომით, არ უნდა გააკეთო არ ვიცი, მე აი ესე ჩავიწერე ბლოკნოტში, პირველი მიწერია კარალეთი. არ მივლაპარაკობ მაგ საკითხზე მithქვი. და ეგ საკითხი გადაწყვეტილია. მე ხო შევედი მერე გიასთან მაგრამ. გაურეკავ ეშაბურთო და გაშლეს გზები და ვიწყებთო და გამშლელია. მიაკითხეთ კიდე. მივაკითხე. რეპეტიტორი უნდა მოვიდეს. ხო. კი ბატონო, კიდე მიაკითხეთ. ახლა მე ხო, მუსიკალურ სკოლებს წელს ყურადღება ვერ ექცევა, იმიტომ რომ მუსიკალურ სკოლებისთვის არაფრის არ კრაში გვაქვს საშინელი სიტუაცია მუსიკალურ სკოლებში და ალბათ დაადგება საშინელო გადაიყვანეთ სხვა შენობაში რო არ ჩამოიღეს. ხელი რომ მიადგეს დაიგერე. ხო და სხვა შენობაში გადაყვანაც რა პრობლემაა ვერ ვიგებ რა. რომ განგიოთი შენობა ერთი ოთახი უნდათ სულ რა. განგიოთი შენობა უთ რაღაცა ვარიო იქაო. არისო საშუალება მითხრეს შენობის შენობის საშუალება არა, რუსტიკალურზეა, ხო. ადმინისტრაციული რა იქნება? არაფერი არ არის შენობა ადმინისტრაციული.